ვაკის პარკთან, პრემიალურ კომპლექს Ocean Capital-ში ვყიდით ორ ბინას. გამომყევით, დავათვალიეროთ. ეს არის პირველი ბინა, 122 კვადრატია და თეთრი კარკასის კონდიციით არის. დავათვალიეროთ საძინებლები, გამომყევით. აქეთ გვაქვს პირველი საძინებელი და რა ძალიან მაგარია. აქვს თავისი საგარდერობე სივრცე და აქეთ ძველი წერტილი. რა თქმა უნდა, გავდივართ აივანზე მოსაშვილის მხრიდან. გვაქვს ალუმინის ვიტრაჟები. გადავიდეთ მეორე საძინებელში. აქეთ გვაქვს მეორე საძინებელი, აქედანაც რა თქმა უნდა გავდივართ აივანზე. და ვნახოთ მესამე საძინებელი და აქვე განახებთ საერთო ძველ წერტილს, რომელიც არის საკმაოდ დიდი ზომის. და ესე ჩვენი მესამე საძინებელი. აქეთ მხარეს კი გვაქვს სამზარეულო სივრცე და მოსასვენებელი ოთახი. რა თქმა უნდა, აქედანაც გავდივართ ეზოს მხრიდან აივანზე. კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, ბინა არის 122 კვადრატი, თეთრი კარკასის კონდიციით და იყიდება. ესეც მეორე ბინა, ეს არის 78 კვადრატი, ასევე თეთრი კარკასის კონდიციით. გამომყევით ჯერ ვნახოთ საძინებლები. აქეთ გვაქვს პირველი საძინებელი ალუმინის ვიტრაჟებით, რა თქმა უნდა, და გავდივართ აივანზე. აქეთ მხარეს გვაქვს მეორე საძინებელი და აქედანაც, რა თქმა უნდა, გავდივართ აივანზე. აქეთ კი სველი წერტილი საკმაოდ დიდი ზომის. აქეთ არის სამზარეულო სივრცე და მინდა გითხრათ ერთი ფაქტი ორივე ბინის შესახებ. ესენი არის ერთმანეთის მომიჯნავეები და თუ გნებავთ უდიდესი ბინა ვაკეში მოსაშვილზე, მაშინ შეგვიძლია რომ ეს კედელი მოვხსნათ და გავაერთიანოთ, ორივე ბინა გამოვა 200 კვადრატი თითქმის. აქეთ კი გვაქვს უკვე აივანი, რა თქმა უნდა, ესეც ალუმინის ვიტრაჟები და ახლა ვდგავარ მოსასვენებელ სივრცეში. მეტი ინფორმაციისთვის კი დაგვირეკეთ.